ძვირფასო მეგობრებო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. 1 2 3 მეოთხე ნაწილი არის ამ კარადის. მე დავწერე სათაურში, რომ ეს არის ავტობუსების გადანაწილება, ავტობუსების გადაჯგუფება, მაგრამ ალბათ მთლად სწორიც არ არის ეს ავტობუსების გადაჯგუფება. დავიკეთოთ ისევ ეს თიმუჯის საზარელი ხელთათმანი მაინც, რომ არ გავაფუჭო ტრანსპორტი, არ ვიცი, რამდენად საჭიროა ეს, მე მგონი. ეს უბრალოდ გაპრანჭვა კოლექციონერების, რომ აი ხელით არ უნდა შეეხო და რაღაცა. რა ვიცი, ჩემი ავტობუსია და მინდა ხელით შევეხები, მინდა ხელთათმანით შევეხები. არა აქვს ამას დიდი მნიშვნელობა. მოგესალმებით. და გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანობა. აგერ მე მაქვს 2 გადასარევი ფუნჯი, რომლითაც შემიძლია გავწმინდო. მტვერი. ხო? ну ეს არის სათამაშო, რა თქმა უნდა, ეს არის ესეთი სწრაფი მატარებელი, რაღაც ფუტურისტული. აწერია მარშრუტი ნომერი 71. რისი მარშრუტია? რაღაც ელექტრო. ну ეს არის ძველი ავტობუსი, ხო? ალბათ თბილისში დადიოდა ესეთი ავტობუსები. გაზ 0330. მე ესე მგონია, რომ თბილისშიც იქნებოდა ესეთი ტრანსპორტი მსგავსი. თავის დროზე. ალბათ ჯერ კიდევ მაშინ ჯერ კიდევ კონკა დადიოდა, ხო? აი ნახეთ, აი კონკის რაღაც ისა. United Railroads, Powell and Mason. აი ესეთი Cable Car, Ferris and Cliff 1888 წელია, ესეთი რეტრო, ეს არის კონკა, ხო, ზუსტად ესეთი. სასუვენირო მოდელია. რა თქმა უნდა, ეს არ არის ალბათ სუსტი ასლი, მაგრამ რაც არის, ხედავთ, რომ ძალიან ლამაზია. ვისაც უყვარს ეს რეტრო. ну ეს არის თბილისის მერიის თბილ სერვის ჯგუფის ტრანსპორტი, ხო? ჩვენ ახლა თანამედროვე ტრანსპორტი კი გვყავს, მაგრამ აქედან იწყებოდა ყველაფერი, ნაგვის მანქანები, ეს არის გასპიისად ტრის ბაზაზე, ну გას 53 თუ გას 52 რა უწერია თამათ. 53-ის ბაზა. მუსარავოს, აი ესეთი. ეს მე მგონი იყო ავტოისტორიის, თუ არ ვცდები, მაგრამ ესეთივე აქვს მე SSM-ს, ხო, გამოშვებული. ну ეს ძალიან მიყვარს. აი ეს გასპიისად აძინ, აი ეს არ გაგიკვირდეთ, ეს არის მძივი მანქანები. ესეც და სამაჯური, საბავშვოა, მაგრამ ესეც მე მაჩუქეს ჩემმა ნორჩმა ტელემაყურებლებმა, სხვათა შორის, ნორჩმა მაყურებლებმა, ტელე არა, მაყურებლებმა. აი ესეთი რაღაცა მაჩუქეს ბავშვებმა. მანქანებია, აი ეს თქვენო. მითხრეს, დიდი მადლობა. ეს ისევ პატარა სამყარო 1.72-თან, ნახეთ, ეს იკარუსია, ძალიან ლამაზი იკარუსია, ძვირფასო მეგობრებო, ესეთი. ხედავთ, აი, ნახოთ როგორ ჩანს, ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, აი, მინდა განახოთ ყველაფერი, რომ თქვენ ახლოდან ნახოთ, იმიტომ რომ ეს ზოგადად როდესაც არის, არ არის საინტერესო პრინციპში, ხო? აი, როდესაც დეტალებს ნახულობ, ხო, უფრო სხვა ეფექტია. ну აი ზუსტად ეს მოდელი მე მყავს 1.53-თან. იკარუსი მე განახებთ და მე ესე დავაჯგუფებ რა ამ სხვადასხვა მასშტაბის ავტობუსებს, რომ ერთად მეგობრულად იყვნენ. ხო და ამ ფაილებს დავარქვი გადაჯგუფება ავტოპარკში, ავტობუსების განყოფილებაში. ну თლათ ავტობუსებიც არის სხვადასხვა მანქანებია შეკედლებული, მაგრამ რადგან მე ყველაზე მეტად მიყვარს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ну შესაბამისად ავტობუსის
თემატიკაზეა ეს ყველაფერი დაფუძნებული. შესაბამისად, ავტობუსის თემატიკაზე არის ეს ყველაფერი დაფუძნებული, ძვირფასო მეგობრებო. აი ესეც, ნახეთ, ეს ძალიან მაგარი ავტობუსი, ეს არის ტურისტული ვარიანტი. ეს არის ტურისტული ვარიანტი, ეს იმის ზილის 157 ტურისტული ვარიანტია და რა თქმა უნდა საქართველოში ესეთი ავტობუსები დადიოდნენ 70-იან წლებშიც კი, რადგან მე კარგად მახსოვს ესეთი ავტობუსები, ძირითადად დიდუბის ავტოსადგურში, საქალაქთა შორისო მცხეთის ავტოსადგური მახსოვს კარგად, ხშირად დავდიოდი ჩვენ მანქანით, პობედით იმაში მცხეთაში და ექსკურსიაზე, ესეც შინაური სახლის ექსკურსია, ხო? ოჯახის წევრებთან. ეს რა არის? ესეც იკარუსია. სხვათა შორის ოღონდ სხვა მოდელი, ეს არის იკარუს 415. აი ესეთი ვერსია გამოდის ახლა მოდიმიოს ჟურნალის ვერსიებში. აი ესეთი იკარუსი გამოდის მალე უკვე იქნება გაყიდვაში. სხვათა შორის ვინც აგროვებს ამ მოდიმიოს და მე ვაგროვებ, რა თქმა უნდა. ამით რაღაც განათებებს უკეთებ, მაგ იმას ჩემს ავტოპარკს ხან მომწონს, ხან არ მომწონს ეს განათება, ეხლა რაღაც ცივი განათება მოვიტანე და იმას გავუკეთებ, აი ეს წითლად ანათებს, როდესაც ეს ღამე ავტოპარკში, ხო? აი ნახეთ. აი ეს ციმციმებს. რაღაც ინსტალაციებს რო აკეთებ, ძალიანაც ლამაზად ჩანს სხვათა შორის და ძალიან კარგად მკეთრად და მკაფიოდ ჩანს ეს ყველაფერი. ეხლა ჩვენ რა გვაქვს ხალხო? ეს ლიაზიც მოდით ამოვიღოთ. აი ეს ნახეთ, ესია. ეს ლიაზი. აი ესე რომ ჩავსვათ, დაეტევა, ხო, არ ჩაეტევა. აქ არა, ვერ ეტევა. არ გავაფუჭოთ რაღაცა. ჯობია წინა პლანზე წამოვწიოთ მე ეს პატარა ავტობუსები, მაგათ პროტოტიპები. ესეც არის მე მგონი პაზი. სხვათა შორის ესეც არის პაზიკი. პაზ 42-30. ჩვენთან ესეთ ავტობუს არ უვლია. ჩვენ ცოცხლად ესეთი მე ყოველ შემთხვევაში არსად არ მინახავს. რუსეთში ალბათ დადის, მაგრამ არ ვიცი რამდენად გავრცელებულია. მაგრამ მე არ მინახავს ესეთი ავტობუსი ცოცხლად. ხო? სხვა პაზიკებისგან განსხვავებით მე არ მინახავს. აი ეს არის ძვირფასო მეგობრებო, სურსათის ისევ მაცივარი ბაქოსი, ოღონდ ეს არის უკვე მოდიმიოს ვერსია. მე თქვენ წინა ვიდეოში განახეთ ვერსია ავტოისტორიის, ეს არის მოდიმიოს ვერსია. აი ესეთი, აქაც ორი პინგვინი ახატია. ამ მანქანებს აკეთებდნენ ბაქოში. აი ვისაც ახსოვს ბაქოს გლავმოს ავტოტრანს, ვისაც ახსოვს ბაქოს კონდიციონერები, BK ბაკინსკი კონდიციონერი, ხო, საშინლად გროხუნებდა, მაგრამ სხვა ალტერნატივა ჩვენ არ გქონდა და ისა ბაკინსკი კონდიციონერი, BK საერთოდ არ ვიცი, ეს BK ბიტავოი კონდიციონერი იყო უფრო თუ ბაკინსკი კონდიციონერი, ყოველ შემთხვევაში კონდიციონერზე იყო საუბარი, ძვირფასო მეგობრებო და აქედან გამომდინარე, აი ესე ვითარდებოდა მოვლენები. აი ესე, ჩვენ შეგვიძლია აი ესე. ესეც ლაზია, გადასარევი, ესეც ტურისტული ვერსია. ოღონდ ეს არის მოკლე, ეს არის LAS 697N ნატაშა და ის ზედა, ეს არის 99R. აი ეს ვერსია, ნახეთ, აი ეს ვერსია. ჩანს თუ არა? აი, ჩანს. გავაგრძელოთ ახლა ჩვენი კოლაჟომანია, კოლაჟობა და აი ესე ნახეთ, ეს იკარუსი. აი ესეთია, ძვირფასო მეგობრებო.
ეს არის ესეთი არასტანდარტული იკარუსი, რომელიც არის გამოშვებული, მე მგონი ირანისთვის. ირანისთვის არის გამოშვებული, თუ სწორად მახსოვს. და აქ აქვს კონდიციონერი. აი ესეთი ვერსია არის, ესეც არის Model Pro, იშვიათი ვერსია, ბევრი არ იყო აწყობილი და უკაცრავ ირანისთვის კი არა, აფრიკისთვის არის გამოშვებული ეს. ხედავთ, სხვანაირი კარებები აქვს და აქვს აქ კონდიციონერი. ანუ იმ ქვეყნებისთვის, სადაც ცხელა, მასიური არ ყოფილა ამის გამოშვება, მაგრამ ნუ რაც იყო და ამუშავებდნენ სხვადასხვა ქვეყნებში. ეს უკვე ფინალისკენ იყო ამ იკარუსის ქარხნის ბრწყინვალე ისტორიის ფინალში წამოვიდა უკვე ეს მანქანები ძვირფასო მეგობრებო. ეს კიდე ჩვენი პატივცემული ლიაზი. აი ამ ფერებში თბილისში დადიოდა ბევრი ლიაზი. საერთოდ ლიაზები როგორც გითხარით, თბილისის სატრანსპორტო ხაზებზე იყო ძალიან გავრცელებული 70-იან წლებში ყოველ შემთხვევაში და 80-იანი წლების დასაწყისშიც მახსოვს. აი ნუცუბიძეზე დადიოდა, ვაკეში დადიოდა, ვაგზალზე დადიოდა, დიღომში დადიოდა. საერთოდ ძალიან ბევრი მარშრუტი იყო ჩვენთან იკარუსის, იმის ავტობუსის და მე როდესაც დაემატა ახალი უბნები, ისეთები როგორიც იყო თემქა, გლდანი, ვარკეთილი, ვაზისუბანი, იქ უკვე უშვებდნენ ძირითადად იკარუსებს, ახმარდნენ ლაზებს და ესეც ბაზიკი. მაგრამ აი ცენტრში მაინც ბევრი ძველი ავტობუსი იყო დარჩენილი ცენტრალურ უბნებში, ნუ მოკლედ ძალიან სერიოზული მეურნეობა იყო სატრანსპორტო, რომლის პიკი იყო 83-დან 98 წლამდე და 99 წლის მერე უკვე ძალიან დიდი ზიანი მიადგა ყველა სფეროს, ისევე ზუსტ მათ შორის სატრანსპორტოს 9 აპრილის დროს ძალიან ბევრი ტრანსპორტი დაზიანდა, ავტობუსები. ნუ მოკლედ იქ რაც მოხდა, ახლა ეს არ არის ჩვენი საუბრის თემა ამ ეტაპზე, მაგრამ მინდა გითხრათ ის, რომ შემდეგ უკვე ძალიან პრობლემური გახდა გადაადგილება ქალაქში. მერე უკვე 91 წლის ამბების შემდეგ თბილისის ომი ეგრეთ წოდებული, ხო, რაც იყო პუჩი თუ ომი თუ ღალატი, გადატრიალება, მან ძვირფასო მეგობრებო, უკვე აი მთელი არსენალი ჩვენი 20 ნომრების, ხო, გრძელი 2 ნომრების გრძელი იკარუსების პრაქტიკულად იყო განადგურებული. დიდი ხნის განმავლობაში ავტობუსები თითქმის არ დადიოდა და მთელი ტვირთი საკუთარ თავზე აიღეს ტროლეიბუსებმა, რომლებმაც, ნუ, გმირული სამსახური გაუწიეს ქალაქს. სამწუხაროდ ამის შესახებ არსად არაფერი არ თქმულა, არც ჩვენი სატრანსპორტო ბლოგერები ამაზე არაფერს არ იძახიან. აი თბილისის ავტობუსზე გაკეთდა გადაცემა და დიდი მადლობა რომ გაკეთდა, მაგრამ აი ტროლეიბუსი, რადგან ვიზუალური მხარე აღარ გვაქვს, ხო? ტროლეიბუსი არც ერთი აღარ დარჩა. შესაბამისად უკვე ძალიან რთულია ამაზე გადაცემის გაკეთება, არქივი ძალიან მწირია, თითქმის არავის არ აქვს ეს არქივი. ჩემს გარდა ტროლეიბუსების არ ვიცი, ახლა მოამბის არქივში რამე თუ დარჩა, იმიტომ რომ ჩემი კოლეგები დადიოდნენ თავის დროზე გადაღებებზე ტროლეიბუსების პარკში. სატრანსპორტო პრობლემატიკაზე საუბრობდნენ, არ ვიცი, რა გითხრათ. მაგრამ აი ფაქტად რჩება, რომ ტრანსპორტი გვაკლია სატრანსპორტო თემაზე რეპორტაჟები. თითქმის არ არის ტრანსპორტის ისტორიაზე რეპორტაჟები, ძვირფასო მეგობრებო. აი ესეც არის ცისტერნა, ავტოცისტერნა, ესეთები ჩვენ უკვე გქონდა და ეხლა ჩვენ გვაქვს ესეთი გადაჯგუფება თაროებს შორის, რომ უკანა ფონი აქ მე გავუკეთო ამ მეოთხე თაროს გავუკეთო უკანა ფონი. აი ეს არის ძალიან მაგარი მანქანა. ნახეთ, ეს არის
აი ესეთი კალათა, ეგრეთ წოდებული. ეს კალათა, ჯერ ერთი თელას ყავდა, ხო, ეს ბევრი ესეთი მანქანა და შემდეგ უკვე ყავდა ბევრი აგრეთვე ტრამვაის და ტროლეიბუსის მეურნეობას, რადგან როდესაც იყო ავარია ხაზზე, მოდიოდა ესეთი მანქანა და აღდგენაზე მუშაობდა, როდესაც ჩაწყვეტილი იყო ტროლეიბუსის ან ტრამვაის ხაზები. უფრო ხშირად ტროლეიბუსის ხაზებს ემართებოდათ ეს ყველაფერი, ტრამვაის ხაზი შედარებით იყო მდგრადი და მყარი. აი აქ მეორე არეტა, რა ვქნათ, ერთ ზოლებს ვერ ვიცი. აი ეს კარგი მანქანაა, ეს არის GAZ 2402, ანუ ესეთი ფურგონია, GAZ 24-ის. აი აქ გავაჩეროთ. ესეც არის ძალიან მობილური მანქანა ტელევიზიის უაზის ბაზაზე, ესეც არის მოპეტესო მანქანა, ხო? აი ამის ნათესავია, მაგრამ უფრო რადიოს ემსახურებოდა ესეთი მანქანები, რადიო რეპორტაჟებს, სანამ ტელევიზია გამოჩნდა ფართო ასპარეზზე იყო რადიო და შესაბამისად რადიო გადაცემებისთვის ტრანსლაცია იყო აღლუმებიდან, დიდი ღონისძიებებიდან, კონცერტებიდან, პარტიული ყრილობებიდან და ამ ყველაფერს უზრუნველყოფდა აი ესეთი მანქანები, რომელიც ყავდა საქართველოს რადიოს და მერე უკვე საქართველოს ტელევიზიას, ანუ აქ შეიძლებოდა მაგნიტოფონების განთავსება, ხო, მაშინდელი რაღაც ტექნიკური აპარატური, აპარატურის ტექნიკური კი არა, აპარატურის. ეხლა ესეც გამოვიღოთ, ნახეთ, ესეც არის SSM-ის მანქანა. ეს უკვე არის მაღაზია ბორბლებზე. მობილური მაღაზია. ავტომაგაზინ. აი ესეთი მობილური მაღაზიები ჩვენთანაც იყო, ავტოლავკას ეძახდნენ ამას. ავტოლავკა, აი ნახეთ, აი, ცუდად ჩანდა, ირეკლებოდა, აი ესეც მაქვს მე. ეს აი თავის ყუთში, რაღაც კომპაქტურად არის და მომეწონა როგორც არის. ზოგჯერ საჭიროა ყუთში რო იყოს, იმიტომ რომ აი შეგიძლია ესე ადვილად განათავსო და ზედაც რაღაცა დააწყო. ესეთი მანქანები დადიოდნენ სოფლებში, საწარმოებში, მაგალითად აი ქარხნებში. ჩვენ ხო გქონდა ადრე ხო ფაბრიკა ქარხნები. და შესაბამისად ამ ფაბრიკა ქარხნებში შედიოდა ტერიტორიაზე ესეთი მანქანა, იყიდებოდა ტანსაცმელი, წიგნი, საყოფაცხოვრებო ნივთები და ასე შემდეგ. ეს არის ივეკო, ევაკუატორი, ძვირფასო მეგობრებო და თავისი ესეთი BMW. ვინც იძახის რომ შენ მარტო აგროვებს საბჭოთა მანქანებს, რას უკაცრავად, მე გადავდივარ უკვე ჩვენს ეპოქაში და ბევრი მანქანა მყავს თანამედროვე, უღონდ ეს გადასვლა უნდა იყოს ორგანული, აქ დავამთავრებთ იმ განვლილი პერიოდის სატრანსპორტო პოტენციალის, ასე ვთქვათ, შევსებას და გადმოვდივართ უკვე თანამედროვე ტრანსპორტზე, რომელიც დღეს არის ჩვენს გარშემო. ის ტრანსპორტი არის ის, რომელიც იყო ჩემს გარშემო, ხო, როდესაც მე ვიყავი პატარა და ეხლა როდესაც უკვე დავბერდი, რა ტრანსპორტი არის დღეს ჩემს ირგვლივ. ესეც არის ძალიან საინტერესო და ამაზე ღირს მე მგონი საუბარი, ძვირფასო მეგობრებო, თავარია ჩანდეს ის რას ვდებ, სად ვდებ და რისთვის ვდებ. და კიდევ ერთი მანქანა მინდა განახოთ, თავარია ახლა მოვიხო ეს ყველაფერი კიდევ კარგი გავიკეთე ხელთათმანები და უფრო კორექტულად ხდება ამ ყველაფრის მოღება, იმედია არ დავაზიანებ არაფერს და არ გავახუჭებ. კარგით, მოდით ამოვიღოთ კიდე რაღაცეები ამოვიღოთ. აბა რა ჩანს თქვენთან? ჩანს. ეს არის ხორბლის მანქანა, ხო, ეგრეთ წოდებული. აი ესეთი. დღესაც ნახავთ ესეთ მანქანებს კახეთში. ხო? მარნეულში. აი იქ სადაც სოფლის მეურნეობის კერებია. აი ესეთი მანქანები დღემდე დადიან და დღემდე ემსახურებიან
სოფლის მეურნეობას, ასე ვთქვათ. აი ესეთი მანქანებია ძალიან კარგი. აქ რა ხდება? ეს მილიცია, ესეც ბუხანკა. აი ხო გეუბნებით, მე ამ ბოლო დროს რაღაც ამ ბუხანკებით ვარ გატაცებული, რაღაც მომეწონა ეს სიმახინჯე. და ამ სიმახინჯის ფარგლებში ესე ვანაწილებ. შემდეგი, სანამ ახლა ამოვიღებ, ეს ლიაზიც ამოვიტანოთ აქ. დაგჭირდება ძვირფასო მეგობრებო და აი ეს არის Mercedes-ის ევაკუატორი. პატუცემულო მეგობრებო, Mercedes-ის ევაკუატორია. აი ესეთი Mercedes-Benz და სადღაც გაურკვეველი მიმართულებით მიყავს წითელი Volga GAZ 31. აი ესეთი Mercedes-ის ევაკუატორია. აი ესეთი სილამაზე. Grand, აი, თავი არ აირეკლოს. განათება მაქვს დაყენებული, რომ თქვენ კარგად ნახოთ და როდესაც აქ პლასმასის ყუთია, ცოტა აფუჭებს გამოსახულებას, აი ეს, ნახეთ. აი ესია. თან ეკრანს უყურებ. აი ეს. ეს შემიძლია აი ესე დავაყენო. ეს ჩვენი ევაკუატორი. და შემდეგი არის ის, რაზედაც მე და თქვენ საუბრობდით, პაზიკი ქარხნისთვის, შიდა საქარხნო საჭიროებებისთვის. ეს არის ერაზი. ერევნის ფაბრიკა, ერევნის საავტომობილო ქარხანა უშვებდა ამას. ერაზი. სხვათა შორის დღესაც არის შემორჩენილი, ბევრი არა, მაგრამ შეიძლება ნახო სომხეთის ტერიტორიაზე ესეთი მანქანები. ბევრი არა, აი ვიღაცა ზოგი საკათმეთ იყენებს, ზოგი რაღაც შენებლობაზე ყავთ, მუშები რაღაც იხდიან, ჭამენ. ნუ მოკლედ ესეთი მაგათი სიამაყეა, როგორც ჩვენი კოლხიდა, ხო? ანუ მანდაც არსებობდა ეს ავტო ქარხანა, რომელიც პროდუქციას უშვებდა, მაგრამ ნუ აი ვერაფერმა ვერ გაუწია კონკურენცია, სამწუხაროდ არაფერი აღარ მუშაობს. ესეც არის ბუხანკა, ოღონდ უკვე აი ესეთი ფორმის ბუხანკა. სხვათა შორის ამ დღეებში გადავუხი ესეთ რეალურ სურათი და შესაბამისად რუბრიკა ჩვენი მოდელი და პროტოტიპი არის საკმაოდ მუშა და საკმაოდ საჭირო რუბრიკა, რომლის ფარგლებში ჩვენ გვაქვს შეხვედრები მანქანებთან რეალურ მასშტაბში და მოდელის სახით, მასშტაბური მოდელის სახით. აი, ეხლა ჩვენ გვინდა აი ესე გამოვიღოთ ეს ცემენტი, ამ ცემენტს თავი გავანებოთ ჯერ. აჰა. ეს ჩვენი კოლხიდაც გადმოვდგათ ესე. და აგერ აი ეს აი ნახე ზეთ რომ ვადგავ მანქანას იკეთებს აი ესეთ რაღაცას. აი ესეთი პაზიკია, ძვირფასო მეგობრებო. PAS 3205, ოღონდ ეს მოგონი მაგის ყუთი არის, თუ მაგის ყუთია, ახარ მახსოვს. ნახეთ, ახლა კიდე არ აირეკლოს, აი ესეთი რაღაცაა. აი. ანუ ქარხანაში შიგნით რაღაც საწარმოების ტერიტორიაზე ტვირთების გადასატანად გამოიყენებდნენ ამ პაზიკს. ოღონდ რაც გამოვა ახლა მოდიმიოში, ხო? ის იქნება ცოტა სხვანაირი, რადგან ისინი აპირებენ გაუკეთონ კიდე ერთი კარები. ანუ მარტო მძღოლის და ერთი მგზავრის გარდა უკანაც ეტევა კიდე 3 თუ 4 კაცი. აი ესეთი განსხვავება იქნება ძვირფასო მეგობრებო ამ ავტობუსებს შორის. აი ესეთი ისტორია. ეხლა მე მაქვს აქ ჩასადგმელი ძალიან მაგარი ავტობუსი, ძვირფასო მეგობრებო. ეს არის ისევ ეს არის ZIL 100
55 ძალიან მაგარი მანქანაა კლასიკ ბასის ნუ ზოგი ამას ეძახის სოხუმის ავტობუს იმის გამო რომ ერთ-ერთ ფოტოსურათზე ღია საფოსტო ბარაძე არის ეს ავტობუსი სანაპიროს ფონზე და ზოგი ეძახის ამას სოხუმის ავტობუსი რომ ძალიან სასიამოვნო ძალიან ლამაზი და ძალიან კარგი ავტობუსია რომელიც თავისი წინხედით გავს MTB 82-ს ტროლეიბუსს და შესაბამის MTB ტრამვაის რადგან იმ პერიოდში იყო მიღებული ესეთი გადაწყვეტილება უნიფიკაციის შესახებ ანუ გამოდიოდა ტრანსპორტი ხო რომელიც იყო როგორც ტრანსფორმერი ანუ ესე გააკეთებ ტროლეიბუსია ესე გააკეთებ ავტობუსია და ასე შემდეგ ოღონდ ეს ავტობუსი აქ მე არ მეტევა სამწუხაროდ ესე იგი ჩვენ დაგვჭირდება რაღაცა უფრო ვიწრო ფორმატის რასაც მე ამ ეტაპზე ვერ ვხედავ თუმცა ვიპოვე ზეფასო მეგობრებო უფრო ვიწრო რაღაცა და ეს არის ესეთი მანქანა სამედიცინო პუნქტი ზილის ბაზაზე სამედიცინო პუნქტი არის თუ მე მგონი ამას კიდე რაღაც მეორე დანიშნულება ჰქონდა იყო მობილური აბანო რამდენადაც მახსოვს ამ ჟურნალის რევიუდან აი ეს უფრო კარგად ჩანს როდესაც არის აი ამ წინ როდესაც აქვს რაღაც ან ფირი ან მინა პლასმასის მაშინ ანარეკლი ჩანს ცუდად ნუ არა უშავს და ეხლა ჩვენ უკვე შეგვიძლია დაუბრუნდეთ იმ მანქანებს რომელიც ჩვენ გვაქვს აი რაღაც მინი ავარია კი მოხდა კიდევ კაი რომ არ გავტეხე აი ეს ჩვენი ცისტერნა ეს ვერსია ამ ცისტერნის საბჭოთა კავშირის ლეგენდარული სატვირთო მანქანების შემიძლია აი ამას დაუდო მაგრამ ესეც ესე არ ეტევა არც აქ არ დაეტევა ნუ რა ვქნათ როგორც დაეტევა ისე მოვიქცეთ არაუშავს მე შემიძლია აი ეს ხორბლის მანქანა დავდო აი აქ და შემდეგ უკვე მივხედო იმას როგორც არის ხო ეს ბუხანკები აი ეს ბუხანკა და მილიციის ბუხანკა ერთად დავდოთ აი იქ ნუ არა გვაქვს ახლა იმდენი ადგილი რამდენიც ჩვენ გვინდა რომ გქონდეს ვერაფერს ვერ იზავ აქედან გამომდინარე ისე უნდა მოიქცე როგორც გაძლევს საშუალებას სიტუაცია აი ნახეთ ესეც არის ერაზი ეს ერაზი არის ვოთ ირას ეს ერაზიც არის რაფის ბაზაზე ხო ჯერ რაფი აწარმოებდა ლატვია აწარმოებდა ამ ტიპის მანქანებს მე გადავიდნენ შემდეგ მოდელზე მაგრამ ეს მოდელი გადაეცა უკვე სომხეთს და სომხეთის ავტოქარხანა უშვებდა უკვე ამ პროდუქციას ზეფასო მეგობრებო ესეთი იყო თანმიმდევრობა ამ ყველაფრის განვითარების ნუ აი ესეც ნახეთ ესეც არის GAZ-66-ის ბაზაზე ესეთი ავტობუსი ამას ერქვა ვახტევ ავტობუს მიდიოდნენ იქ სადაც იყო უგზოობა მუშები ტექნიკური პერსონალი სოფლის მეურნეობის თანამშრომლები ხო მუშაკები სოფლის მეურნეობის მუშაკები ვახტავ ავტობუსს და ნუ აი დღემდე ესეთ ავტობუსებს იყენებენ ჩვენთანაც იყო სვანეთში ბევრი ესეთი ავტობუსი მთებში სხვათა შორის კინოჯგუფებსაც ყავდათ აი ესეთი თბილისის კინოსტუდიასაც ყავდა ბევრი ესეთი მანქანა არ ვიცი რაღაც მანქანების რაღაც ნაწილი შემორჩენილია კინოსტუდიის ტერიტორიაზე და მანდაც შეიძლება არის ვარიანტი ესეთი მანქანის ნახვის არ ვიცი ზეფასო მეგობრებო რამდენად კიდევ არის შემორჩენილი ეს არის საექსკურსიო ავტობუსი რიწაზე დადიოდა
აფხაზეთში საექსკურსიო ავტობუსი და სხვათა შორის მე მაქვს რეალური სურათი ესეთი, სადაც აი ამ ავტობუსზე ესეც გას 51-53-ის ბაზაზე გადაკეთებულია შასიზე, გადაკეთებულია სამგზავრო ავტობუსად, ესეთ კაბრიოლეტად. ძვირფასო მეგობრებო, ესეთი კაბრიოლეტი კეთდებოდა სოჭში, ხო? სახელოსნოებში ხდებოდა ამის გადაკეთება და ამუშავებდნენ შავი ზღვის კურორტებზე, სოჭი, ადლერი, მერე ბიჭვინთა, სოხუმი და საექსკურსიო, როგორც დღეს ამბობენ, ტურები, ხო, ტურებს იმსახურებოდა ამ საბჭოთა პერიოდის ექსკურსიებს ეს ავტობუსი. აი, აქ შეგვიძლია შევდგათ ძალიან ლამაზად. ეს ჩემი საგზაო ნიშნები. ეს საგზაო ნიშნებიც არის თიმოჯიდან, სხვათა შორის, ვერაფერს მეგობრებო, თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ესეთი საგზაო ნიშნები, თუ ვინმეს აინტერესებს ეს თემატიკა საგზაო ნიშნების. აი, აქ შეგვიძლია ეს დავდგა, ეს მოდის და აი აქ დგება და ეს კიდე აი აქ მე მგონი ეტევა. თლად კარგად ვერა, მაგრამ მაინც ესე ეტევა. ეს ტელევიზიის მანქანა, აგერ აქ ჩამოვიყვანე, გვერდზე დაუყენე ეს ერაზი, იყვნენ ერთად, აქ წამოვიდა ჩემი ლიაზი. ეს არის ჩვენი მშობლიური კოლხიდა, ძვირფასო მეგობრებო, აი, ჩვენი კოლხიდა. საყვარელი ჩვენი მანქანა, საამაყო, ქუთაისის ავტოქარხანა. სხვათა შორის ძალიან მაგარი წიგნი მაქვს მე ქუთაისის ავტოქარხნის შესახებ, რომელიც მიშოვა ჩემმა მეგობარმა, ბუკინისტმა ბექამ და იმ წიგნში აი ყველაფერი აი ნოლიდან ქარხნის პირველი დღიდან ქარხნის სამწუხარო გარდაცვალებამდე რაღაცა უნდა მომხდარიყო ისეთი სასიკეთო, რომ მაგ ქარხანას ეარსება და გადასულიყო თანამედროვე ლიანდაგებზე, რომ გადასულიყო და ქვეყანას ყოლოდა საკუთარი ავტო წარმოება. ეს ამას ჰქონდა პრინციპულად დიდი მნიშვნელობა, მაგრამ რასიზავ ისეთი ამბები გვესმის პოლიტიკური ცხოვრებიდან, რომ რა იმაზეა საუბარი, რა ქვია იმაზე, რა მანქანებზე და რა ქარხნებზე ისეთები ხდება, მაგრამ ეს თემა ეხლა არ არის ამ ჩვენი ავტო განხილვის პროგრამის ფარგლებში და აი ეს ჯობია ისევ ლიაზებზე, ლაზებზე და იკარუსებზე ვილაპარაკოთ, ვიდრე ვინერვიულოთ და ვიკამათოთ ისეთ თემებზე, რომლის ამოხსნა მაინც ჩვენს ხელში არ არის. და გავაგრძელოთ ჩვენი ესეთი საინტერესო თემატიკა. დიდ მადლობას ვუხდი მე ყველა მაყურებელს, რომელსაც ეს თემა აინტერესებს. შეიძლება ესეთი გრძელი 33 წუთიანი ვიდეოები ეხლა ჯერ ბოლოც არ უჩვენს ამას. თლათ არ არის თქვენი ინტერესის სფეროდან, მაგრამ მე ვიცი, რომ ბევრი უყურებს, არა მარტო კოლექციონერი, არამედ ისეთი ადამიანი, ვისაც პოტენციურად სურს კოლექციის შეგროვება, ან, აი, რაღაც აინტერესებს ეს, ესეთი ნოსტალგიური მომენტები ამ კოლექციონერობის, ხო? ხრივ. აი, აქაც ესეთი ძალიან სერიოზული ავტოპარკი წარმოიქმნა, ძვირფასო მეგობრებო. და მე მინდა აი პატარა გადაადგილება გავაკეთო. წინ შემიძლია ეს პატარა მანქანები დავაყენო. ესეც ჩემი კაზიკები, ზოგადად ხო, კარგი იქნება რომ დავაჯგუფო ეს კაზი კაზთან, კრაზი კრასთან, პაზი პასთან, მაგრამ თლათ ეს
ჯერ არ გამოდის, იმიტომ რომ ყველაფერს უნდა ესეთ დახარისხება. აი კიდევ ერთი ნაგვის მანქანა, ნაგავმზიდი. აგერ. მოკითხვა თბილისის მერიას, თბილსერვის ჯგუფს, ოთაშორის ჩემთან უბანში მოდის, აი საათის გასწორება შეიძლება ჩვენი ნაგვის მანქანის აი ამ მოსვლაზე, მოსვლით ზუსტად მოდის წუთი წუთზე, წამი წამზე. იდეალურად მუშაობს, შემიძლია ვთქვა, ეს სამსახური ჩვენთან უბანში. არ ვიცი, სხვა უბნებზე და სხვა რაიონებზე მე ვერაფერს ვიტყვი, მაგრამ ჩვენთან მუშაობს დღეში ორჯერ გააქვთ ნაგავი. გადასარევად, დროულად, ოპერატიულად და ეხლა მე აქ მინდა ამოვიყვანო აი ეს ძალიან მაგარი აი ნათითურები მაინც ეტყობა, გაწმენდა ჭირდება, მე ტილოთ ძალიან კარგია რომ მაინც გავიკეთე ეს საზარელი ამაზრზენი ხელთათმანები. ეს არის მეგობრებო, ეს არის კლასიკ ბასის ავტობუსი, ეს არის პაზიკია, რომელსაც მე კავზი დაარქვეს. ანუ ეს იყო პაზი, რომელიც მე გახდა კავზი. ამას კიდე ეძახდნენ კარობოჩკა. აი ესეთი ის მოდიმიოსაც ყავს გამოშვებული ერთ-ერთ ნომერში, რომელიც უკვე გამქრალია. და კიდე დემპრაისაც აქვს გამეორებული, როგორც ითქვით, კლასიკ ბას აქვს ყველაზე მაგარი დეტალიზაცია, საერთოდ, აი ყველაფერი არის. ნახეთ, აი სკამები, განაწილება, პანელი, მძღოლის, ხო, ტორპედოზე, რული, აი ეს როგორც იღებოდა კარები, აი ესეთი მექანიზმი იყო, ხელით აღებდა კარებს, აი ეს კარები იღებოდა, თავისიც რა თქმა უნდა იღებოდა და ესეთი მანქანები მე მახსოვს შევესწარი და მე უკვე ეს ავტობუსები გადასცეს სასაფლაოებს, კუკიას სასაფლაოს გადასცეს და ნუ ეხლა რასაც ეძახიან ჰერმესის ფირმა და კომპანია, ხო? ჰერმესი, აი ჰერმეს მაშინდელ ჰერმეს ყავდა, ჰერმესი მაგას არ ერქვა. ნუ რაც ერქვა მაგათ იმაში იყო. ანუ ემსახურებოდნენ ამ სარიტუალო საქმიანობას ეწეოდნენ, ასე ვთქვათ. სარიტუალო საქმიანობა ჰქონდათ მათ აი ესე დაკისრებული. ნუ ეს მილიცია სამორიგეო ნაწილი აი ესე შევიყვანოთ. ესე ჩვენი გასპისა 2, გასპისა 3, აი საახალწლო ეხება, მალე უკვე საახალწლო განწყობაზე უნდა იზრუნონ ამ ავტობუსებმა. და რაც დამრჩა ეს პატარა წვრილ-წვრილი ტრანსპორტი, მოდით აი ესე შევდგათ, ჩავდგათ და იქნებიან ესენი ძალიან ლამაზად, აი აქ. აჰა, აი ესე დავდგათ. დავაყენოთ ეს პატარები მაგათი მეგობრები, ნორჩი მეგობრები, ხო? დიდი ავტობუსების ნორჩი მეგობრები. მეგონი ყველაფერი ძალიან ლოგიკურად განვათავსე. ძალიან კარგად. აქაც მეყოლება ეს იკარუსი, აი ესე. და კიდე რა მრჩება? კიდე მრჩება მე აი ეს პაცუკა. აი ესეთი. აი ეს გასპისად აძინ გაზ 51 და კიდე განვათავსოთ ეს ძველი ტრამვაი, რომ არ ეწყინოს ამ ტრამვაის, მაგრამ ეწყინება თუ არ ეწყინება, აი ესე იყოს და არ ლოგიკაში არ ჯდება, მაგრამ აი ეს ტროლეიბუსიც ესე, რომ ეს ტროლეიბუსი აქ მე არ მომწონს, აი საერთოდ არ მომწონს, მაგრამ
ნუ ჯერ აქ იყოს და შემდეგ ფაილში უკვე მივხედავთ ჩვენ ამ თემას. ისევე როგორც მივხედავთ უკვე შემდეგ ფაილში მეტროს ვაგონებს, კიდევ ერთ კოლხიდას და აი ამ სწრაფმავალ მატარებლებს წინ დარჩება ადგილი და ამ სწრაფმავალ მატარებლებს მივხედავთ. ამასობაში კი აქ ყველაფერი შეივსო, ადგილი აღარ არის საერთოდ და ნუ აი აქ არც არაფერი აღარ არის დასადები, ძვირფასო მეგობრებო. აი ეს პატარა კურდღელუკა თუ დაეტევა აქ აი ესე დაჯდეს. ესეც უკვე საახალწლო თემატიკიდან არის ეს პატივცემული ჩვენი მეგობარი. დანარჩა აი ეს ტროლეიბუსი, ხო, ესე იგი ჩვენ ვთქვით რომ ეს ტროლეიბუსი ვერ ჯდება. ნუ რატო ვერ ჯდება? ჯდება თავის, მე მგონი არ გადმოხდება, ხო და იყოს აქ ეს ტროლეიბუსი რა უჭერს. თუმცა შეიძლება გადმოვარდეს და არ გვინდა. აი ესე გვინდა თუ არ გვინდა, გვინდა თუ არ გვინდა, არ გვინდა. სამაგიეროდ ჩვენ შეგვიძლია აი ეს პატარა საბჭოთა მანქანა, რაღაც ესეთი ბელკა ქვია მე მგონი ამას. აი ესეთი პატარა მანქანა შეგვიძლია აი აქ დავაყენოთ და თემატურად იქნება გამართლებული, რადგან იმ ეპოქიდან არის, რა ეპოქიდანაც არის აი ეს და ეს ორი მანქანა. ნუ ეს უფრო ადრეული ეპოქაა და ეტაპია, ძვირფასო მეგობრებო. ანუ ჩვენ ესეც დავალაგეთ და ჩვენ შეგვიძლია თქვათ რომ ესეთი სამუშაო ჩავატარეთ დღეს და ვართ კმაყოფილები. შემდეგ ვიდეოებში უკვე ვისაუბრებთ ამ დანარჩენ თაროებზე. ამით მე თქვენ გემშვიდობებით და დიდი მადლობა ყურადღებისთვის.